არასდროს შეწყვიტოთ ოცნება, შეუძლებელი არაფერია, თავარი მონდომებაა. ამ სიტყვებს უბრალოდ მოტივაციისთვის არ გეუბნებით. ძალიან კარგი რაღაც მოხდა ჩემს პროექტში და მინდა თქვენც მოგიყვეთ. თანახევრის წინ ჩვენ ზემონიქოში ჩავედით. ცხინვალიდან 200 მეტრში მეკლდეურთა კლუბია. ეს ერთადერთი გასართობი და სპორტული აქტივობაა ბავშვებისთვის. კლუბს ლაზარე კომახიძე ხელმძღვანელობს და ყოველგვარი ფინანსური დაინტერესების გარეშე კვირაში რამდენიმე ვარჯიშს ატარებს. მაშინ ჩვენ ავსტრიაში საერთაშორისო ფესტივალის შესახებ მოგიყევით, სადაც პატარა სპორტსმენებიც იყვნენ მიწვეულები, მაგრამ ეს მხოლოდ ოცნება იყო მათთვის. სურვილის შესრულებისთვის კი 10000 ლარი ჭირდებოდათ. ლაზარე თქვა, რომ შეიძლება ავსტრიაში წავიდეთო და თუ წავიდეთ ძალიან მადლობელი ვიქნები, უფრო მეტ გამოცდილებას მივიღებ და კარგი იქნება. სიუჟეტის დადებიდან მეორე დღესვე გამოჩნდნენ კეთილი ადამიანები. სპორტსმენებს თანხა შეუგროვდა და ისინი საერთაშორისო ფესტივალზე გაემგზავნენ. დღეს უკვე დაბრუნდნენ ავსტრიიდან და ისევ ჩემი გადაცემის სტუმრები არიან. ლაზარი ხო ფულის მოგროვება დაიწყო და თავიდან ჰქონდა ცოტა და მე მეკონა რომ აღარ წავიდოდით და რო წავედით ძალიან ემოციურად ვიყავი. ფესტივალი როგორ შეაფასებდი? ძალიან კარგად ცოცავდნენ და უფრო მეტი ვარჯიში გჭირდება იმისთვის რომ შედეგი დავდოთ იქ. ნამდვილად არ უჯეროდა წასვლაზე, იმიტომ რომ მართლა ცოტა ფული გქონდა იმ პერიოდში, მაგრამ მე უკვე ნელ-ნელა მოვიდა იმედები. რა მოგეწონათ ყველაზე მეტად? ყველაზე მეტად მომეწონა მე რომ აი ძალიან მოწესრიგებული იყო. დიდი კედლებიც იყო იქ სავარჯიშო. ძალიან ბევრი რამე და მახსოვრდა. ძალიან მომეწონა კიდევ საცოცი ადგილები, სადაც ცოცავდი ჩვენ. ფესტივალი ძალიან კარგად ძალიან მომეწონა. ზოგადად წარმოუდგენელად მეეჩვენებოდა, მაგრამ მაინც რაღაცნაირად მჯეროდა რომ ამას განხორციელება ეწერებოდა რა და მინდა იმ 19 ადამიანს გადავხადო განსაკუთრებული მადლობა, ვინც რაღაც თავიანთი თანხით დავგვიდგა გვერდით. უმეტესობა იყო უცნობი ადამიანი ჩემთვის, ასევე ბექაოდი შარიას, რომელმაც ძალიან დიდი დახმარება გაგვიწია და დააგვირგვინა შეიძლება ითქვას გამგზავრება ავსტრიაში. ასევე განსაკუთრებული მადლობა მინდა გადავხადო მაღაზია მოგზაურს და შეფესი ალტი დუდას. ბექა შემოგვიერთდა, ნოდი შარია პარლამენტის წევრი და ავსტრიის მერე ბავშვები ორბელიანის მოედანზე დავპატიჟეთ. მე მაყურებელს მინდა ვუთხრა, რომ ბექა იყო პირველი ადამიანი, ვინც ამ სიუჟეტის გასვლის შემდეგ დაგვიკავშირდა და მითხრა, რომ ყველაფერს გააკეთებდა იმისთვის, რომ პატარა სპორტსმენები ავსტრიაში ამ ფესტივალზე მოხვედრილიყვნენ. ბექა, პირველში უღმესი მადლობა მინდა გადაგიხადო ამ ყველაფრისთვის და მოდი დავიწყოთ სულ თავიდან, რა იყო ემოცია, რომელიც სიუჟეტის გასვლის შემდეგ შემიგრძე? ემოცია ძალიან ბუნებრივი იყო. მინდა თქვენ გითხრათ მადლობა და ზოგადად მედია საშუალებებს მინდა მოუწოდო, რომ ეს ნიშა მაქსიმალურად დაიკავონ, გულისხმობ საზოგადოებების ინფორმირებულობას, იმიტომ რომ ამ საუკუნის ტემპიდან გამომდინარე არის მოვლენები, რომელიც უნდა ვიცოდეთ, მაგრამ შეიძლება გამოგვეპაროს და მადლობა თქვენ. თუმცა პირველ რიგში მადლობა მინდა ამ ადამიანებს გადაუხადო და ესენი არიან პიროვნებები, მიუხედავად თავიანთი ასაკისა, ვინაიდან ისინი აი ამ გარემოში რომელსაც ისინი იმყოფებიან და რომელიც არ არის მათი არჩევანი და ეს არის ჩვენი ქვეყნის საერთო მდგომარეობიდან და ტრაგედიიდან გამომდინარე არსებული ვითარება, მე მინდა მათი ასეთი მონდომებისთვის, ასეთი ბეჯითობისთვის, ასეთი მიზანდასახულობისათვის არაფრით არ შემილია, რომ თავარი მადლობა არ უთხრა რა თქმა უნდა მათ მწვრთნელს, რომელიც აი ჩვენთან ერთად იმყოფება და უანგაროდ ემსახურება ამ ბავშვებს. ეს არის ის მაგალითი, რომელიც უდაოდ გადამდებია და თუ მადლობაზე მიდგა საკითხი, ნამდვილად ეკუთვნის მადლობა იმ ადამიანებს, ვისაც მე შევეხმიანე, იმიტომ რომ ამ ბავშვების ოცნება ნამდვილად უნდა ასრულებულიყო. მადლობა მინდა გადაუხადო განათლების, მეცნიერებისა და სპორტის სამინისტროს, მინისტრის მოადგილეს შალვა გოგოლაძეს და მეკდელუთა ფედერაციას ცხადია. საერთო ჯამში თქვენი მეუხებით კარგი საქმე გამოვიდა. ალბათ ეს ყველა დასაწყისია მათ ცხოვრებაში და მე მათ უსურვებ ძალიან დიდ სპორტულ და ადამიანურ წარმატებებს. წერეთ თქვენს ოცნებებზე, ერთად ყველაფერს შევძლებთ.